ერთიანი პაუზის შემდეგ კი სიმართლის რო დღეიდან ღია ეთერს დაუბრუნდება. Სკანდალურ კითხვებს ლალი მოროშკინამ უნდა უპასუხოს. ჟურნალისტის სიმართლეს მაყურებელი ტრადიციულად 22 საათზე მოისმეს. Გადაცემის სტუმარი საკუთარი ცხოვრების სკანდალურ დეტალებს გაახმაურებს. Სადგან ეს მორალი ზღვარი რუსი გვარის მქონე ქართული სექს სიმბოლოსთვის. ჟურნალისტიკიდან პოლიტიკაში და პოლიტიკიდან ლიტერატურაში. Რატომ მიატოვა პირველი ქმარი და მოახდინა თუ არა გარეგნობამ გავლენა კარიერაზე. Დეტალები ნახეთ სიმართლის დროში 22 საათზე. Ახალი სეზონი დაიწყო. Მორიგი გამოწვევა მიღებულია.